ციდან მაყურებელმა უკვე იცის, რომ დღეს სტუდიაში სტარტაპერებს ბუმას პინძლებ ნინი კარალიძე და სოფო გოგებაშვილი თავისი ბიზნესის შესახებ მოგუყვებიან. მოგესალმებით. დიდი სტუდიაში მოგზანებისთვის. ყველაფერი გაინტერესებს, მით უმეტეს რამდენიმე ნიმუში ნინი მოიტანა ჩვენთან სტუდიაში. ნინი კარალიძე სტარტაპია უკვე, თუ შეგვიძლია აღარ ვთქვა. მე მინდა პირდაპირაში მაგალითად. ახამ დროი ხელთა და სიუჟეტის დროს უკვე ერთი საჩუქარი მიიღო. ნაჩუქარი, საჩუქარი. ნინი, მოდი სულ თავიდან დავიწყოთ. კარენინა ბრენდი, რომელმაც ასე ვთქვათ, მოიცვა ყველა, იმიტომ რომ მართლაც გამორჩეული კონცეფცია და გამორჩეული დიზაინი, ლიტერატურა, რომელიც გადადის ჩანთის დიზაინზე. ხომ, საიდან გაჩნდა იდეა, როგორ დაიწყე და როგორ მიხვედი ამ ეტაპამდე? მე შემიძლია ეს ჩანთაც გადავეკიდო და არანაირ პრობლემას ამაში არ ვხედავ. აი ქალაქში რომ დამინახოთ ესე, რა პრობლემა იქნება? კი, ვიტყვით რომ კარენინა, კარენინა. კი, ასე ვიტყვით. ვიცი, ვიცი. ანუ ყველაფერი დაიწყო, მეორე კურსზე ვიყავი, როცა ისეთი გრაფიკი მქონდა, საერთოდ არ მქონდა დრო რომ მუშაობა დამეწყო, ამიტომ გადავწყვიტა რომ რაღაც ისეთი გამეკეთებინა და ხელნაკეთ ნივთებს ვაკეთებდი, მაგრამ მაშინ მუშაობდი სხვა რაღაცებზე, ბისერებით და მძივებით ვაკეთებდი, მაისურებს ვაფორმებდი და შემდეგ უკვე დაიწყე ხეზე მუშაობა, პირველი იყო ბროშები დავამზადე. ეხლა ყველაფერს რასაც ვაკეთებ ხეზე ვმუშაობ, იმიტომ რომ ზოგადად ხესთან ურთიერთობა ძალიან მომეწონა. ხესთან ურთიერთობა ძალიან კარგი. სადაშერე ჩემი ოცნებაა, რომ რაღაცნაირად შევისწავლო. სიამოვნებელია ხდებოდი დურგალი. ანუ მეც როცა დაიწყებთ და როცა გააკეთებთ, მართლა ისეთი სასიამოვნო პროცესია, რომ აღარ მოგინდება სხვა რამე გააკეთო, ანუ სხვა რამეზეც იმუშაო. ნინი, და ლიტერატურა უკვე ჩანთის ყბაზე? აქამდე როგორ მიხვდი? ეს მანდამდე როგორ მივედი და ვაგროვებდი მე თვითონ ჩემი საყვარელი წიგნის სხვადასხვა აქსესუარს, ჭიქას და რაღაცებს და არ მქონდა, ანუ ჩანთა მქონდა, მაგრამ ნაჭრის და ეს წიგნის ფორმის ჩანთა ანუ არც ვიცოდი და არც არსებობდა მე როცა მოვიძიე ბაზარზე და ზუსტად გამოჩნდა პროექტი, დაიწყე ბიზნეს ფაბლებთან ერთად და ამ პროექტის ფარგლებში დავამზადე პირველად. პირველი რომელი წიგნი გადავიდა შენს ჩანთაზე? წიგნის ყდა? პატარა უფლის წული. პატარა უფლის წული, კი, ესეც მახსოვს. კარგი, სოფოს ვკითხოთ. სოფო, პროფესიით ხარ ეკონომისტი, ყოფილი მოცეკვავე, ტურიზმის მიმართულებითაც სწავლობ, მოკლედ მრავალ დარგს მოიცავ. თუმცა საინტერესოა, რატომ გადაწყვიტე რომ გამხდარიყავი დიზაინერი და თან შეგექმნა პატარებისთვის ნანსაცმელი? ცით რა, ეს მოხდა ძალიან ჩვეულებრივ ერთ ჩვეულებრივ დღეს, იმიტომ რომ მოგეხსენება შენ რომ ყავს ორი გოგო, 8 წლის და 5 წლის და აი მათი ჩაცმის სტილი, მათი რა ჭირდებათ, რა უნდა ჩაიცვან, იყო ჩვეულებრივ დღეს ნემბი ყოველდღიურობის განუყოფელი ნაწილი. ერთ ჩვეულებრივ დღეს მე და ჩემი მეუღლეს ხედით და მოგვივიდა მას მოუვიდა, მინდა აღნიშნო რომ რატომ არა რომ ჩვენი მეუღლე არის ნიკაც ქიტიშვილი, ჩვენი ნაკრების საკალათბურთო სფეროს. ნიკა გამოირჩევა ძალიან ბევრი ბიზნეს იდეით ზოგადად და ერთ-ერთი იდეა ეს იყო რომ რატომ არა რომ კონტეს ჩვენი საკუთარი და სწორედ ჩემი შვილები იყვნენ არიან ამ ბიზნესის ინსპირაციის წყარო, ანუ მათი სურვილით ხდება თითოეული კაბის შექმნაც, მინდა დავამატო. ან პირდაპირ ბიზნესის გეგმა შეიმუშავეთ თუ თავიდან უბრალოდ ფიქრეთ რომ აი ბავშვებისთვის გავაკეთოთ შევქმნათ სამას? არა, სხვათა შორის თავიდან ძალიან სერიოზულად მივდექით, ანუ და ძალიან მალე განვითარდა ეს ციკლი, ვიყო ძალიან მოკლე პერიოდში, ანუ დაარსებიდან სექტემბერში უკვე რეალიზაციაში ჩაეშვა ჩვენი კაბები და საკმაოდ როგორი კაბები ჭირდებათ ბავშვებს, იმიტომ რომ მე 6 წლის გოგო მყავს და ჩვენთვისაც დგას დღის წესრიგში ეს თემა. მარტო ბავშვის ხაზია. იცით როგორ არის ამ ეტაპზე თქვენ გოგონები, მაგრამ ბიჭების მშობლები ცოტა მაგრამ ხო გამოცხადებენ რატო გვიჩაგრავთ ბიჭებს ცოტა. ხო ახლა დავფიქრდით რომ დრო უკვე თან ბიჭიც მყავს მესამე და ფიქრობ რომ გამომადგება. ბიჭები არ რატომ? ნუ დავჩაგრავთ. ხო, აი რა შეხება სახელს. საერთოდ ქართულ ნაწარმს უნდა ერქვას ქართული სახელი. მე ამის მომხრე ვარ და რა შეხება მიშელს, ეს არის ჩემი შვილების სახელების ინიციალებისგან შემდგარი სახელი. ანუ მიშო, ელენი და ელისაბედი. ცოტა ბანალურად ჟღერს, მაგრამ რადგან იდეა თვითონ წარმოიშვა ჩემი შვილებიდან,
მათ ისინი იყვნენ ამ ბიზნეს იდეის წყარო. ამიტომ სახელიც გადავწყვიტეთ, რომ მათთვის მიგვესადა. ნინი, კარენინა რატო? Ანუ ეს ჩემი სახელთა გვარიდან გამომდინარე. ანუ მეგობრები მეძახდნენ ასე და შემდეგ უკვე როცა გადავწყვიტე, რომ ბრენდს რამე სახელი უნდა ქმნა და თან მინდოდა ისეთი, რომ მარტივად დაემახსოვრებინა და ცნობილიყო. კარენინა თოა შენი საყვარელი პერსონაჟი? არა, არა, საერთოდ არ მიყვარს ეს წიგნი და ყველას გონია, რომ იმიტომ დავარქვი, რომ ძალიან მიყვარს. საფა, რა მაინტერესებს იცი? მიუხედავად მოკლე და მცირე დროისა, საკმაოდ აქტიური და მრავლად ყავთ მომხმარებელი სოცმედიაში. რამ განაპირობა შენი აზრით მიშელის შეიძლება ითქვას ასეთი წარმატება ნამდვილად? ხო, რა არის მისი მთავარი ნიშა, რაც გამოარჩევს სხვა ბრენდებისგან? სხვა ყველაზე დიდი მნიშვნელობა ჩემთვის აქვს ხარისხს, რა თქმა უნდა. მიშელი და უნდა, ან ჩემი მიზანია, რომ მიშელმა დაიკავოს ეს პოზიცია ბაზარზე, რომ ყველასთვის ასოციაციას იწვევდეს ხარისხთან, რადგან ეს არის მართლა ხარისხიანი პროდუქცია, მართლა იმდენად დიდი სიყვარულით და გულისხმიერებით ქმნიან ეს პროფესიონალი ადამიანები, ვინც მიშელის ფარდის მიღმა დგას. იმდენად დიდი სიყვარულით იქნება, რომ ჩემთვის არის თითოეული კაბა ძალიან მნიშვნელოვანი და ხანდახან ვიცახი, რომ მენანება სულმინდა, რომ რაღაცა შენთვის ანუ ძალიან რთულია, მაგრამ ალბათ მივეჩვევი ამ პროცესს. აი სასწრაფს გარეთ თუ გაგაქვთ ორივეს გეკითხები თქვენი პროდუქტია? ჩემი პროდუქცია ჯერჯერობით საქართველოში იქ ადგილობრივ ბაზარზე და მომავალში რა თქმა უნდა გვინდა სასწრაფს გარეთ გატანაც. ნინი, შენ შემთხვევაში როგორ არის? იმიტომ რომ ეს არის უკვე ბიზნესი, შემოსავლის წყარო. და რამდენად მომგებიანი? ნატურია, არჩევანი არის ძალიან მრავალფეროვანი, იმიტომ რომ წიგნი არის, აქსესუარი არის, ბროშები არის, რომელიც მე არ მქონდა ნანახი და ახლა ვნახე. სამომავლო გეგმები რა გაქვს? საზღვარგარეთ გატანაზე იკითხა მანიკამ და მეც მაინტერესებს. ანუ ზოგადად შეკვეთები მაქვს ხოლმე საზღვარგარეთ და ვაგზავნი ჩვეულებრივად, მაგრამ ბოლოს რაც მქონდა, ის სამგზავროდ ვიყავი ბერლინში და მივიღე იქ ფლი მარკეტში მონაწილეობა. ანუ არ მქონდა ეს დაგეგმილი და ძალიან სპონტანურად მოხდა ჩემი მეგობრის ძალდატანებით და ძალიან მოეწონათ იქ და ვაპირებ, რომ ხშირად წავიდე ესეთ მარკეტებზე და ესე კონკრეტულად მაღაზია შანსადმე არ მაქვს. თან დასვენება, თან გართობა, თან საქმე, რა კარგია. კარგად აეწყეთ და მიხარია. ნამდვილად მახსოვს, რომ მხატვრობასაც უნდა მიხო ხელი, მე გულისხმობ მხატვრებს, ცნობილი მხატვრებს, ცნობილი ტილოები უკვე ჩანთაზე ქონდა ასეთი იდეა. კი, კი, ქართული იმითიც მქონდა გაკეთებული, პეტრე ოცხელის ნახატებით მქონდა და ასევე რეალურად ცოტა მოდერნისტური, მაგრამ პიკასოს ნახატებითაც მაქვს აი ესეთ სტილში გაკეთებული. ძალიან მაგარია, რომ საქართველოში ასეთი ნაწარმი იქმნება და არჩევანი გვაქვს ადგილობრივ ბაზარზე. ნამდვილად, რომ ქართული ნაწარმი შევიძინოთ. მნიშვნელოვანია ეს სტარტაპის ფარგლებში, რა თქმა უნდა. საფოს მინდა ერთი კითხვა დავსვა, მაინტერესებს თვითონ დიზაინი როგორ იქმნება? ბოლომდე შენ ხარ ჩართული თუ არიან ადამიანები ახაც, ვინც გეხმარება ამ ყველაფერში? რა თქმა უნდა, არიან ადამიანები, არის არაჩვეულებრივი გუნდი. ბადლობა მათ მის დადამისათვის და რაც შეეხება თვითონ მიშელის კაბებს, რამოდენიმე აქვს ხელნაკეთი აქსესუარი და ამ ყველაფერს აკეთებს დედა ჩემი მაია. ესე ოჯახური ბიზნესია. იცით რა, მაიას აქვს ძალიან დიდი გამოცდილება საახალწყო სათამაშოები, ხელნაკეთი აქვს, ძალიან ბევრ რამეს აკეთებს და ძალიან კარგად გამოსდის, როგორც გარშემო აღნიშნავენ და თითოეულ კაბას აქვს მისი ასე ვთქვათ ხელწერა და ძალიან მიხარია და ორმაგად ძვირფასი ხდება ეს კაბები ჩვენთვის. ძალიან კარგი წარმატება ორივეს. კი, ნამდვილად. და ყველა სტარტაპერს, იმიტომ რომ მნიშვნელოვანია, რომ ერთმანეთს შევუწყოთ ხელი, ასე ვთქვათ, და მაყურებელმა უფრო მეტმა მათგანმა იცოდეს ამის შესახებ, რომ საქართველოში იქნება აი ასეთი ხის ჩანთები, რომელიც გამოირჩევა თავისი ინდივიდუალიზმით და მიშელის ბრენდისგან შექმნილი სათყობა, ეგრევე შეამჩნევ ხოლმე ხარისხიანი ნივთს, რომ ხარისხიანია. შეიძლება არ დაგჭირდეს გამოსთა და აი მე მგონი რომ ეს ხარისხიანი და კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა ამ საჩუქრ ქრისტესაც ჩემთვის დღეიდან ძალიან ძვირფასი იყო. მადლობა რომ იყავით ჩვენ ისტორიაში. ნახვამდის.